რომ გვინდა გამოვხატოთ სოლიდარობა, რომ ჩვენთვის არ აქვს მნიშვნელობა, ვინ განახორციელებს თავისუფალ მედიაზე ზეწოლას. ეს იქნება ხელისუფლების წარმომადგენელი ოპოზიციის და ნებისმიერ ასეთ შემთხვევაში თვით რომ თქმა უნდა ამოვიღოთ. ეს არანაირი განსაკუთრებული აქცია არ არის, უბრალოდ გვინდოდა უფრო კაფიოდ გამოგვიხატა ის, რომ ტელეკომპანია კავკასია მარტო არ არის და სასურველია თუკი ეს თავდასხმები მასთან დაკავშირებით შეწყდება და რაც შეეხება ხა დაკავებულების მდგომარეობასთან დაკავშირებულ საკითხს, მე მგონი ესეთი საკითხები სამართლებრივი ტელეკომპანია კავკასიაში ნამდვილად არ წყდება. ასე რომ იმ ადამიანებს, ვინც აკმართავს აქციებს, თუ ნამდვილად ეს მიზანი აქვს დაკავებულების უფლებები დაიცვან, ალბათ სხვა ადგილზე სასამართლოსთან ან პოლიციასთან უნდა გამართონ თავიანთი აქციები. ესე ჩვენი პოზიცია. დიდი მადლობა. პირველ რიგში, ალბათ იმიტომ, რომ ერთი მეც ვიყავი მონაწილე იმ ამბების, რაც ბოლო ერთი თვის განმავლობაში ალბათ არ ჩამოდის მედიის საინფორმაციო გადაცემებიდან და მე ამიტომ ვწნობ რაღაც გარკვეულ პასუხისმგებლობას ჩემ თავზეც, მაგრამ შეიძლება იყოს ძალიან კონკრეტული მიზეზი, ამას გარდა მთავარი ალბათ რაც არის ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას ყოველთვის აქ ხოლმე მოთხოვნა მედიის სავსებდება. მაშინ როდესაც თვითონ ახდენენ ძალიან ხშირად ზეწოლას და ეს ზეწოლა არის პერმანენტული ხასიათის. ამიტომ ჩვენ ევროპა ყველამიც ვაჩეკებით. პირველ რიგში აი ამის წინააღმდეგ გამოვდივართ. მერცხლობა სამუდამოდ უნდა შევიგნოთ, რომ მედიას აქვს თავისი დანიშნულება. მას აქვს თავისი სტრატეგია, სარედაქციო პოლიტიკა და ხელში სახით ჩარევა არის სულად მიუღებელი. მადლობა. დღევანდელი აქცია ემსახურება ერთადერთ მიზანს, რომ უცხადებთ კავკასიას სოლიდარობას, იმიტომ რომ 7 მაისის ცნობილი ბარიერის და მოვლენების შემდეგ გააქტიურდნენ ფსევდომართლმადიდებლები და მართლმადიდებლობას ამოფარებული ორგანიზაციები და ახორციელებენ პერმანენტულ ზეწოლას, როგორც არხის, ასევე არხის ხელმძღვანელის ნინო ჯანგირაშვილის მიმართ. უცხადებთ სოლიდარობას, მხარდაჭერას და როდესაც ნინოს აბრალებენ, რომ მან მოუწოდა პოლიციას, რომ დაეკავებინათ სახალხო მართლმადიდებლები და მართლმადიდებელ მშობელთა კავშირის წევრები, რომლებიც შემოსვიდნენ ტელევიზიაში და მოაწყეს სული აურზაური, მეც ვიყავი ერთ-ერთი ადამიანი, რომელმაც მიმართა მაშინ პოლიციას და ჯანგირაშვილთან ერთად ამ პასუხისმგებლობას ვიღებ საკუთარ თავზე. და თუ დღეს ჩვენ არ დავდექით ყველანი ერთად კავკასიის მხარდასაჭერ, ხო თვალიგივე შეიძლება ყველას დაგვეარჩეს. აი როგორ ფიქრობთ, რა არის იმის მიზეზი, რომ საკმაოდ ცოტა ხალხი მოვიდა დღეს აქციაზე? მე რამდენად უფრო მეტი ადამიანი უნდა მოსულიყო, მაგრამ რაღაცა შეხვედრაზე არიან და აგვიანდება და იმედი მაქვს, რომ შემოგვიერთებიან. თუმცა ხა არ აქვს მნიშვნელობა ადამიანების რაოდენობას, 2 და 3 ადამიანის რო იყოს, თავარია რომ საქართველოში იგი არსებობენ ადამიანები, ვინც დაიცავენ სიტყვის თავისუფლებას. ძალიან მნიშვნელოვანია ეს კოლეგები გამოხატეს სოლიდარობის დღესაც, როდესაც ერთ-ერთი ძალიან დიდი კამპანია კავკასიის წინააღმდეგ. ამ კამპანიის უკან იკვეთება შინაგან საქმეთა სამინისტრო და ხელისუფლება, და თალკური ადამიანის ხალხი როგორ გახდა რეალტირის ვარსკვლავები, ეგრეთ წოდებული მართლმადიდებლური მოძრაობა, სახალხო მართლმადიდებლური მოძრაობის წევრი მიზერები. ამის ყველა საღამოზე არ რეალტივიზე და აგებენ კავკასიას. გარდა ამისა, ეს უკვე თამამაჩა მიზნებს გამოძიება მედიის ძალიან დიდი ხარვეზებით და დარღვევებით და ჩვენ ახლოს მომავალში გავაკეთებ ამაზე განცხადებას. როგორ ჩანს, ხელისუფლება მიბოა ძალიან კარგი საშუალება, როგორ მიუქციოს კავკასიას გარკვეულ მარგინალური ჯგუფები, რომლებსაც ასევე აქვს მეორე სხვა ინტერესი, რომ აი პრემიები კავკასიის წინააღმდეგ წარმოებული კამპანიის გამო თავისი პატრონებისგან თანაწილით არის ჩრდილოეთში. ასე რომ დაემთხვა ხელისუფლების დამკვირვებლის ინტერესები ერთმანეთს და მე მადლობელია ყველა იმ კოლეგის, ვინც მოწესრიგებს და არის ფაქტებს. კავკასიელი მართლა.